Kutaisi საგანმანათლებლო ცენტრის ფუნქციას იბრუნებს საქართველოს შუაგულში, კავკასიის რეგიონში უდიდესი თანამედროვე ინფრასტრუქტურითა და უახლესი ლაბორატორიებით აღჭურვილი საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობა იწყება. Kutaisi საუნივერსიტეტო ქალაქისა და თბილისში განლაგებულ ტექნოლოგიური ცენტრის საერთო ბიუჯეტი ამ ეტაპზე 1 მილიარდ ევროს შეადგენს და მას სრულად აფინანსებს ფონდი ქართუ. Kutaisi საუნივერსიტეტო ქალაქის პროექტის პრეზენტაცია საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაესწრო. გიორგი კვირიკაშვილმა სიტყვით მიმართა ღონისძიების მონაწილეებს და პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. საგანმანათლებლო კერის ფუნქციის დაბრუნების იდეა ყოფილ პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის, რომელმაც საზოგადოებას მოსაზრება პირველად 2011 წელს გაუზიარა, როდესაც თავისი პირველი წერილი გამოაქვეყნა, თუმცა თავად იდეა ბევრად უფრო ადრე გაჩნდა. Ultra თანამედროვე ტექნიკით აღჭურვა. Kutaisis არჩევა ახალი საუნივერსიტეტო ქალაქის ადგილად არ არის შემთხვევითი. Kutaisia ის ქალაქი, სადაც საუკუნეების წინ არსებობდა გელათის აკადემია, რომელმაც იმ ეპოქაში თავისთავზე იტვირთა უმნიშვნელოვანესი საგანმანათლებლო ცენტრის ფუნქცია. Kutaisistvis ისტორიული საგანმანათლებლო კერის ფუნქციის დაბრუნების იდეა ბატონ ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. ეს იდეა მან პირველად საზოგადოებას ჯერ კიდევ 2011 წელს გაუზიარა, როდესაც თავისი პირველი წერილი გამოაქვეყნა. თუმცა თავად იდეა ბევრად უფრო ადრე გაჩნდა. დღეს ჩვენ იმის მოწმე ვართ, რომ ოცნება რეალობად იქცა და ბევრი ქვეყნისთვის მართლაც მიუწვდომელი პროექტი საქართველოში იწყებს ხორშესხმას. მადლობა მინდა უთხრა ბატონ ბიძინას ამისათვის. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი ინტელექტუალური პოტენციალი და ამას ყველა ერთხმა დაღნიშნავს. ჩვენ გვყავს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდობა, რომელსაც გზის გახსნა და თანამედროვე ცოდნის მინიჭება სჭირდება.